და კიდევ ერთი ვიდეო რგოლი მატრიცაში ამჯერად პირდაპირ ჩიკაგოდან, სადაც ნატოს სამიტის პარალელურად საქართველოს პრეზიდენტი შორეულ სამშობლოსაც არივიწყებს და ბათუმის აღმშენებლობის ახალ გეგმებზე ველოსიპედზე ამხედრებული საუბრობს. ვეცით ყველა ადგილიდან ჩვენ რაღაცის გადმოღებას ვცდილობთ, რაღაც ვერ რაღაც უკეთ ვაკეთებთ. ჩიკაგოს აქვს სოფლიოში ყველაზე გრძელი და საინტერესო ბულვარი. მე მაჩნია რომ ამის შემდეგ მეორეა რეალურად ბათუმის ბულვარი. მაგრამ თქვენ როგორ აი ამ ადგილს ნახავთ? წარმოუდგენლად მე გეხა გეგას უუბნებოდი, ძალიან გავს ბათუმს, რომ ესე იგი სათამჯენები არის. ეს მაგარი ისეთი რომ რეალურად ზღვის ხელა ალგებით და ყველაფერი, მაგრამ რაც გააკეთეს ამათ, ესე გააკეთეს პირსების სისტემა, იუყურეთ პირსებს ცათამჯერების წინ და ხელოვნურად გააკეთეს ამ ხელა ოქროს ქვიშიანი პლაჟი. პირდაპირ ამ ცათამჯერების წინ ბათუმში ეხა სადაც ჩენდება უნივერსიტეტი, სადაც არის ტელესასტურები აშენებული, ზუსტად იმის წინაც იგივეს ვაკეთებთ. ეხა ვიწყებ ზაფხულში, დაგვჭირება 9 თვე. ვაკეთებთ ესეთივე პირსების სისტემას, შემოღობას და რეალურად მომავალი წლის ზაფხულში გვექნება ამაზე კიდევ უფრო მაგარი პლაჟი. როგორც ნაციონალურმა ტელეკომპანიებმა მაყურებელს სიხარული დაუწყეს, საქართველოს პრეზიდენტმა ველოსიპედით ზუსტად იმ სანაპიროზე გაისეირნა, სადაც რამდენიმე დღის წინ ნატოს გენერალურმა მდივანმა ივარჯიშა. როგორც ჩანს, ძალიან სიმბოლური დამთხვევაა. ისე ცოტა უფრო დიდი ხნის წინ ამ სანაპიროზე ყველაზე ცნობილ ჩიკაგოელს, ალ კაპონესაც ყარებია ობლად სიარული. ჰემინგუეი ჩიკაგოს გარეუბანში დაიბადა, მოთხრობაც კი აქვს ჩვენთან მიჩიგანში, სადაც მოქმედება ტვის პირას ვითარდება. ისე კარგია, რომ პრეზიდენტი ვიზიტით ჩიკაგოშია და არა იერუსალიმში. თუმცა არანაკლებ საინტერესოა თვითონ პრეზიდენტის ტექსტი ბათუმის განვითარებასთან დაკავშირებით. სულ 2-ოდე წლის წინ პრეზიდენტი აჭარის დედაქალაქს ნიცას და კანს ადარებდა. ახლა აღმოჩნდა, რომ ბათუმი ცათამჯენებიანი ჩიკაგოს სტილზე უნდა გადაკეთდეს, რადგან ჩიკაგო პრეზიდენტის შთაგონების წყაროა და 2 წელიწადში ბათუმის ზუსტად ჩიკაგოსავით იქნება. ოღონდ, რა თქმა უნდა, უკეთესი. იმედია, პრეზიდენტის შემდეგი ვიზიტი ისეთ ადგილას შედგება, სადაც არც ზღვა, არც ტბა და არც რაიმე სხვა ტიპის დიდი წყალსატევი. ბათუმი ისედაც დიდ გაუგებრობაშია, შთაგონების ახალი წყაროები საჭირო აღარ არის.